ვინც მოდის, იცის, რომ აქ არ დახვდებათ ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო, თუმცა დახვდებათ ხუთვარსკვლავიანი სიყვარული. შემოდიან ფაქტობრივად მუზეუმში, ხვდებათ ის ისტორია, რომელიც წაუკითხავთ წიგნებში. ბუხრის ქვა არის დაახლოებით ხუთი საუკუნის. ხაჭაპურებს და მას აცხობს გადასარევად ჭადებს. ოთახებს ქვიათ ხაჭაპური, ღვინო, ლობიო, ფხალი, ჭადი. რომელ ნომერში შედიხარ ღვინოში? ჩვენ გვეუბნებიან ტურისტები, რომ თქვენ ყოფილხართ დაბადებიდან ვეგეტარიანელები, იმიტომ იმდენი ფხალს ვარჭიმებთ ხოლმე. დაი ფხლებს. ქორენა გახდა სახელი, რომელიც გავაცანით მსოფლიოს. ვცდილობთ, რომ მათ ის რაც კოდი ჩაგვიდეს ჩვენმა წინაპრებმა, რომ სტუმარი ღმერთის საჩუქარია, ნათლად ვანახოთ.